გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. როგორ ხართ? მეც კარგად და ახლა ვუყურებთ საშიშ ფილმს. მძევლად აგვიყვანეს. საშიში ფილმია, ვისაც სურვილი გაქვთ არ უყურეთ, და ვისაც კი უყურებთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი და 10,000 გამომწერზე აგვიყვანეთ და დაალაიქეთ ეს ვიდეო, ვისაც გეშინიათ და ვერ უყურებთ. პატარებმა თუ ვერ უყურეთ და არ ვერ უყურებთ, ზუსტი გული გაქვთ, ე ვიდეო გათიშეთ და პროსტა სხვა ვიდეოს უყურეთ. ვინც არ აქვს და ვინცაც არ ეშინია, უყუროს ესა და ახლა დავიწყოთ. ზომბი აპოკალიფსი. მიუხედავად იმისა, რომ ყველაფერი განადგურებულია და გარემო თითქმის სულ სიცოცხლოა, ადამიანები მაინც ერთმანეთის განადგურებაზე და დახოცვაზე ფიქრობს. ამას ვერაფერს ვერ მოუხერხებ, რადგან ეს ადამიანების ბუნებაა. წინა სერიაში ჩვენ საკმაოდ ბევრი ვიარეთ და გავეკიდეთ რამოდენიმე ტიპს, რადგან მათი იარაღის სროლა ისმოდა. დიდი ტერიტორიები გავიარეთ და ბოლოს მივადექეთ სახლს, სადაც გადავწყვიტეთ, რომ დარჩენილიყავით და სახლი დაგველაგებინა. თუმცა რამოდენიმე მნიშვნელოვანი რამ დაგვავიწყდა. პირველი ის იყო, რომ სადაც სროლა არის, იქ ყოველთვის საფრთხეა. თუმცა ჩვენ იმ ადგილას მივედით, საიდანაც ისმოდა იარაღის გასროლის ხმა. და შეგვიძლია დამტკიცებით ვთქვათ, რომ საკუთარი თავები საფრთხეში ჩავაგდეთ. მოკლედ, წინა სერიაში აქ გავჩერდით. ჩვენი სახლი ვიპოვეთ, რომელიც იდეაში დიდხანს გამოგვადგება, ალბათ იმედია. და შემდეგ ვაპირებთ რომ წავიდეთ აქედან და ვიპოვოთ გადარჩენების, ბანაკი რა. ხო, ბეკი? აბა რა. წინა სერიაში ისე გენდე რომ, რავი, არ ვიცი საერთოდ რატო გენდე. შიზოფრენიკს. აქ ჩემი ისა ოთახი, რა ცოტა მოვაწესრიგე. ეს ოთახი გავასუფთავეთ აქ და равი. პანჯრები ჩავსვით. ხო, პანჯრები ჩავსვით. პირველი სართული ცუდ დღეშია. ცოტა კი არ, ძალიან ცუდ ღეშია ძმაო. ისე შენ საიდან მოდიხარ საერთოდ არ გითხარი არაფერი შენ შესახებ, მე კი გითხარი ჩემი ისტორია. მე საიდანაც მოვდივარ, იქ როდესღაც ხალხი იყო, სიცილი ისმოდა. ბედნიერობდით, მხიარულობდით კოცონის ირგვლივ. ვირუსმა ნელ-ნელა ჩვენს კარიბჭეებშიც შემოაღწია და დაიწყო ჩვენი მეგობრების რიგ-რიგობით წართმევა. საბოლოოდ დავტოვე არც ცოცხალი, არც მკვდარი, მოკლედ. განაგონი მქონდა, რომ სადღაც შორს, ჩრდილოეთით იყო სადღაც ქალაქი და ხალხი. დავადექი და გზაზე უდაბნო შემხვდა ძალიან. ო, ეგ მითხარი უდაბნოში. სიარული, მაგრამ აჰა, უდაბნოში სიარული მზე მწვავდა, ძალიან რთული იყო ამის გადმოლახვა, მაგრამ გაჩერებას მუდამ სიარული სჯობდა და საბოლოოდ მოვადექი ამ მტვრიან, დანგრეულ, უსიცოცხლო ქალაქს, რადგან სხვა რაღაცაც არსებობდა ასეთი, ოდნავ იმედი მაინც მომეცა. და შემდეგ შენ გნახე. არც თან თავიდან არ გამიხარ და მე როგორც ჩანს, კარგი ყოფილიყო. ძალიან ტრაგიკული ამბავიც გაგდა თან, რავი, რაღაც ამ პერიოდში მაინც სისასტიკე მეფობს. გავგიჟდი ცოტა და ხო, და მე დაიხურე ეგ. სხვათა შორის ძალიან დიდი ხანია წვიმს, არა? რაღაც ცუდი ამინდია. მეც მაგას არ ვნიშნავ. რა ხდება? ვათ? ვიღაცები ისვრის. მოიცა, მოიცა. ქვემოდან ქვემოთ ჩადი, ქვემოთ ჩადი. ხო, ვიღაცა ორი კაცია. ქვემოდან ჩადი. დაყარე იარაღი. დაყარე იარაღი თორე ვინ ხარ? ორნი ვართ, იარაღი დაარტყა. ყველაფერი. ყველაფერი. მეორე კაცი მეორე სად არის? მეორე სად არის? ამას არა, მარტო ვარ, მარტო ვარ, მარტო ვარ. მოიცა, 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 არ მოკვლა, არ მოკვლა. ბეგემო ცოცხალი ხარ? ცოცხალი ხარ? ვინ ხარ? როგორც გავიგე ბეკემბო.. როგორ გვქვია? ჯეიმს მაკეფალი. დროზე დაეხმარე. ვინ ხართ? ჩვენ ვინ ვართ და თქვენნაირ ხალხს დავდევთ. და მიზანი რა გაქვთ? ვერ მოხედავ რამხელა იარაღი მიჭირავს ხელში. ეს შენი პაპის დროინდელი იარაღია. ყველაფერს მოგვცემ, ან ორივეს გაგასხვევინებთ ტვინს. მალე ბიჭო. რა გავაკეთე? ასეთი ვერ გავიგე მეგობრებო, რომ თქვენ ზეღარა მაგარი თქო, თქვენ პაპის დროინდელი იარაღიაო, მაგრად თქო. არ გვაქვს და დროზე მიიღეთ გადაწყვეტილება. ძალიან ცუდ სიტუაციაში აღმოვჩნდით. არ გეშინიათ თქვენ იარაღის? ესე იგი მეტ გამოსავალს არ გვიტოვებთ. ან უნდა დაგიყაროთ ყველაფერი რაც გაგვაჩნია, ან ჩაგვრცლელავთ. როგორც ხვდები, სწორად გავიგე. თქვენი დიახ. სწორად გაიგე. ზუსტად. რა გაეწოლა? ოი, რა ცვი ამნაირ? ოპა, ასე. მეგობრებო, ავიდეთ? ჩავდება და ახლა დავაპაუზებ და მეორე ვიდეოს დავიწყებთ მეგობრებო მეორე. Now we need to find the blue bag of Doritos. Okay, let's go. I found the dog tag. Now I'm gonna find the green hat. You guys, we just built our hiding spot. And the bounty hunter is never gonna be able to find us here. All right, challenge number 2. Let's go open it up. I'm looking for a green hat. Green hat. Green hat. Oh my gosh. You guys, I saw a green hat, but it looks like it's part of the employee's uniform. I don't know what to do. Okay, the cashier is leaving. I think this is my moment. I'm gonna grab the green hat. Oh, Oh my gosh, I got the hat, you guys. Where is everyone? Oh my goodness. What? Build a slide on the stairs and go down it. Bro, are you serious? How are we supposed to build a slide? And where are the stairs? We had no idea where to find the stairs in the grocery store. Customers ahead of him before he checks out. Go. კიდევ ერთ ვიდეოს ჩავთავ და სულ. Is it heavy? Oh, it's really heavy. Oh my god. ცოტა დავრჩა. And the და ასე რომ დავუჭთ. მოკლე ეს ჩავთვით. Compañero, tenemos que hacer algo ahora mismo o lo va a matar. Oh, mi cabeza. ¿Qué fue eso? ¡Oh, no! Estas cuerdas están demasiado apretadas. Tengo que encontrar una manera de cortarlas antes de que sea demasiado tarde. What? Yeah. Wow. No. Yeah. Yeah. Oye, despierta. Tenemos que levantarnos ahora mismo. Vamos, no podemos quedarnos aquí o esos monstruos volverán. Yeah. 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 Oye, amigo, vine a salvarte. Tenemos que escapar de aquí ahora mismo lo antes posible. Vamos, tú puedes hacerlo. Vamos, aguanta un poco más. Ya casi termino. Te voy a liberar ahora. Corran primero. De aquí ahora mismo. Ellos se han vuelto locos. Ay. ამით ვთავრდება. ამით დავთავრდება ჩვენი ვიდეო და აბა ჰე და აბა ჰო და გამომიწერეთ ეს არხი და დალაიქეთ ეს ვიდეო. კარგად.